Ანდელი მოგზაური ქალი გავიცანი. ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. I'm very glad. ჩემი გუშინდელი ისტორია რომ მოისმინა, წასვლის წინ ციცაკის სპრეი დავიტოვა. მაგრად გამიხარდა. სიმართლე გითხრათ, გუშინ ინციდენტის მერე დავფიქრდი, ღირდა თუ არა გამაგრძელებია აღზით მოგზაურობა. Magram qolo chem gegmas da otsnebas ase shuogzashi ro vatovebde dges ik ar viknebodi satatsvar ase ro meore dges ukve sustat vitsodi rom aseti khalkhis gamo arghes shens miznebze da otsnebebze uaris tkoma